დი ამ ზაფხულს რა უნდა ვქნათ? რა ვიცი ომარიკო, ჯერ ვიქნებით ეხლა თბილისში და მერე სოფელშიც წავალთ ბებოსთან. შენი და რო დაასრულებს გამოცდებს. თუ შენი და პირიქით არ დაასრულა გამოცდებმა, სრული კოშმარი მეწყება. და ლევანი ძიასთან არ წავალ ზესტაფონში? ფეროს ქარხანასთან რო წაგიყვანოო შენ პირდა. რა ვიცი, კი შეიძლება ისე ზესტაფონში წასვლაც. თათიაც იქ იქნება, მარია გერ აბიტურიენტი ხდება, ხო, რაღაც მასწავლებლებს ეძებენ რომ მოამზადონ ბავშვი. იქ აბარებს, რა ქვია, იურიდიულზე, ხო? ხო, მივურჩი სამოქალაქოდ ჩააბარე მეთქი ძალიან გამოგადგება. თან მაგარი მასწავლებელი გავუჩიდე ძალიან, სანდრო. სანდრო ვინ არის? სანდრო მე ვარ. თუ აბიტურიენტი ხარ და ეძებ სამოქალაქოს მასწავლებელს, შეგიძლია რომ ჩემთან ჩაეწერო მოსამზადებელ კურსზე. ინსტაგრამზე გელოდები. მე არ ვიცნობ. რავი, შეიძლება რომ იცოდე, ვიდეოებს იღებს ხოლმე. ეხლა დაპოსტა ინსტაგრამზე რომ მოსწავლეებს ვიღებ სამოქალაქოშიო. ნიტე ეხლა ვაბარებდი. შენ რა ჩასაბარებელი გაქვს ის ჩააბარე ჯერ. მომისმინე ომარიკო, მიდი ქვემოთ ჩაირბინე მაღაზიაში, ნაყინები ამოიტანე, კაი ცივ ყავას გავაკეთებ. თუ ისევ გუშინდელი ვითი უნდა გააკეთო, როგორც შენ უწოდებ ცივი ყავა, მაშინ საერთოდ ნუ გააკეთებ. ცივი იყო მარტო ეგ ყავა არა. რა გინდა გოგო, რა დაუწუნე, ვერ გავიგე, ისე გამაგრილა გუშინ. რა და ნაყინი აკლდა. სამი ჭიქა ყავა გააკეთე ერთი ჭიქის ნაყინით და არ იყო. იცი როგორი გემო ქონდა? ყავის დალევას რო დაამთავრებ, რაც რჩება ჭიქაში, იმაში რო წყალი გამოავლო და დალიო. რა არის ეხლა ვითომ რატო არ მოგეწონათ? არაფრის გემო არა აქვს. წამოდი ომარიკო. რა არის მართლა რა.